ახლა კი დუშეთს ვესტუმრო და მილახვრიანთ კარის სასახლე დავათვალიეროთ. მე-17 საუკუნეში აგებული ისტორიული ძეგლის დარბაზებში დღეს 1971-1999 წლებში ექსპედიციებში აღმოჩენილი უნიკალური არქეოლოგიური მასალა გამოიფინა. ექსპედიციის გახსნა ქართველი არქეოლოგის რამი რამიშვილის 80 წლის იუბილეს საგანგებოდ დაამთვიეს. უახლოეს მომავალში კი მილახვრიანთ კარის სასახლე ეთნოგრაფიულ მუზეუმად იქცევა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი დუშეთიდან. მილახვრიანთ კარის სასახლეში დღეს სტუმრებს უმასპინძლეს გვიანი შუა საუკუნეების ძეგლის დარბაზებში აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში მოპოვებული არქეოლოგიური მასალა გამოიფინა. ექსპოზიციის გახსნა ქართველი მეცნიერის და არქეოლოგის რამინ რამიშვილის 80 წლის იუბილეს საგანგებოდ დაამთხვიეს. ბატონი რამე განსაკუთრებული ადამიანია და მისი დიდი დამსახურებაა, რომ ეს ყველაფერი ესე არის შემონახული და ესეთ მაღალ მეცნიერულ დონეზე შესწავლილი. დარწმუნებული ვარ, ეს დიდხანს იქნება ჩვენთან ერთად ესევე აქტიური, როგორც დღეს არის. ტიპიური ფეოდალური ციხესიმაგრე ერთ-ერთია იმ ცირერიცხოვან სასახლეებს შორის, რომელიც საქართველოში დღემდე უცვლელი სახით შემორჩა. ის მე-19 საუკუნეში ქართული ინტელიგენციის ერთ-ერთ მნიშვნელოვან კულტურულ ცენტრს წარმოადგენდა. ეს გახლავთ მეორე სართულის ერთ-ერთი პატარა ბუხრიანი ოთახი, სადაც გადმოცემით გაიზარდა ერეკლეს ვაჟი ვახტანგიანუ ალმასხანი. აქ ხამე გაუთევია და 4-5 თუ რაღაც 3 მოთხრობა აქ დაწერილი, ანუ თვენახევარი ცხოვრობდა ცნობილი რუსი მწერალი ლევ ტოლსტოი. თავად ისტორიულ სასახლეში, რომელიც მე-17 საუკუნეში აიგო, დღეს 1971-99 წლებში ექსპედიციებში აღმოჩენილი არქეოლოგიური კოლექცია დაათვალიერეს და ასე აქ კიდევ უფრო ადრინდელი ისტორია გაცოცხლდა. თერგის და არაგვის ხეობებში მოპოვებული ექსპონატები ქვის ხანიდან შუა საუკუნეებამდე სხვადასხვა პერიოდით თარიღდება. ამ გამოფენაზე წარმოდგენილი ნივთებიდან ეს კოლექცია არის სრულად ახალშემოსული დუშეთის რაიონის სოფელ დოლოშიდან. კოლექციიდან ჩვენს ყურადღებას იქცევს ეს ბრინჯაოს ცული. ეს არის კოლხური კულტურისათვის დამახასიათებელი ერთ-ერთი იარაღი და აღმოსავლეთ საქართველოში ხდება შიდა ქართლის ტერიტორიაზე. დღევანდელი გამოფენა კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ საქართველოს დიდი ისტორიული წარსული აქვს. ექსპოზიცია ძალიან საინტერესოა. მილახვრიანთ კარის სასახლე და მისი კომპლექსი დღეს მხოლოდ არქეოლოგიურ საცავს წარმოადგენს, თუმცა მალე ის ეთნოგრაფიულ მუზეუმად იქცევა. ისტორიული ძეგლის რესტავრაცია რეაბილიტაციაზე ეროვნულ მუზეუმთან ერთად კომპანია არსი იზრუნებს და დამთვალიერებელი აქ ჩამოსვლისას ხევსურულ ფშავურთუ მთიულურ სამყაროში აღმოჩნდება. ასეთი იყო კულტურის ქრონიკა დღეს. ერთმანეთს ხვალ საღამოში ვხვდებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ძალობა შენესაც შეეხებოდა კულტურას. რამდენიმე წუთში კი სპორტის